მდგომარეობას. Დაუბრუნდეთ აგროსფეროს, იმფონზე რომ სამინისტროს ირგვლივ ბუნდოვანი პროცესი ვითარდება, სოფლისადმი ყურადღების მიქცევას დონორები ცდილობენ. ამერიკის მთავრობის დაფინანსების წარმოებისა და რეალიზაციის ერთიანი სისტემა იქნება, რაც ფერმერს გარანტიას მისცემს, რომ დახარჯული შრომა და ფული არ უნაზღაურდება. გუგულიბებოს საკუთარ ბოსტანში აქამდე კარტოფილი მოხავდა. Წელს პირველად თბილისიდან უცხო ჩითილები ამოუტანეს, საიდანაც 4 ტიპის სალათის ფურცელი გაიზარდა. Უთხეს რომ მოსავლის მოყვანაში დაეხმარებოდნენ და პირველიც ადგილზე მოვიდოდა. Არც როდის არ მოგიყვანე, აი ახლა მოიყვანეთ პირველად. კმაყოფილები ვართ. ვითხრეს და თქვენ დავთესით. აქვე მოდის მყიდველი და მეაქვს. Stepan Tsmindashi ადგილობრივი მოსახლეობის გადამზადება და სალათის ფურცლის მოყვანა USAID-ის დახმარებით განხორციელდა. Გლეხებს წვეთოვანი სარწყავი სისტემა, ჩითილები და სპეციალური ლიტერატურა დაურიგდათ. ინიციატივამ გაამართლა. პირველივე მოსავალი ბარაქიანი აღმოჩნდა. აზბეგის რაიონში არის იდეალური პირობები სასალათე კულტურების მოყვანისათვის. Რამე თუ სასალათე კულტურები ბარში საჭიროებენ, ზაფხულის სეზონში საჭიროებენ კაციებას, კონდენსირებას. Და ძალიან ხელსაყრელია, რომ ისინი მოყვანილი იქნან მაღალ მთაში, სადაც უფრო ცივი კლიმატია. ყაზბეგის რაიონი ითვლებოდა, რომ მაშინ მხოლოდ კარტოფილის მოყვანა შეიძლება. და აი ჩვენი დღევანდელი პროექტი დავამტკიცეთ, რომ სულ არის ესე. Პროექტი, რომელშიც სტეფან წმინდის რაიონში მცხოვრები 21 ოჯახია ჩართული, სადემონსტრაციო ხასიათს ატარებს. Ფიქრობენ, რომ ზაფხულის პერიოდში მოსავლის სამჯერ მიღებას შეძლებენ. წარმატებული სეზონის შემდეგ კი საცდელი ნაკვეთების ფართობი და მონაწილე გლეხების რიცხვიც გაიზრდება. Თესლით მომარაგებას და მზა პროდუქციის შესყიდვას კომპანია ეკოფერმა ახორციელებს, რომელიც ნებისმიერი რაოდენობის მოსავლის გასაღების გარანტიას იძლევა. Ახალი რამე არის ახლა ხევში ესეთი რამე არ დათესილა და არ იცოდა ხალხმა და მოსახლეობამ ეს არ იცოდა. ახლა უკვე გაიგეს, ისწავლეს, ნერგის თვითონ მოაქვს და შესყიდვასაც თვითონ აკეთებენ. Ანუ თვითონვე ყიდულობენ. Ანუ რეალიზაციის პრობლემა ამ შემთხვევაში ძალიან მოხსნილია. ძალიან ხელშეკრულებებს ვუდებთ ფერმერებს. Მე შევისყიდით ამ პროდუქციას, მიგვაქვს ჩვენ ბოსტნეულის გადამამუშავებელ ქარხანაში. Სადაც ამ ბოსტნეულს გავასუფთავებთ, გავრეცხავთ, მე დავაპაკეტებთ და რეალიზაციაში გაგვაქვს რესტორნებში, სასტუმროებში და ასევე საცალო ბაზარზე. Კილოს შევისყიდით ვარნახევრად, დაახლოებით კვადრატულზე 2-დან 3 კილომდე მოდის, გაცილებით უფრო დიდი შემოსავალია, ვიდრე კარტოფილი რომ მოიყვანო იგივე მიწაზე. მომავალი წლიდან ეკოფერმა სტეფან წმინდის რაიონში კონტრაქტორი გლეხების რიცხვის ზრდას ელის. კომპანიაში აცხადებენ, რომ პროდუქტზე მოთხოვნა დიდია და თუ მოსავლის რაოდენობა მოიმატებს, მის ექსპორტზე გატანაზეც იფიქრებენ.